ჩვენ განვიხილოთ ჩვენი პირველი თემა. ეს როგორც უკვე აღნიშნეთ, არის საზოგადოებრივი მაუწყებლის, საჭარის ტელევიზიისა და თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ერთობლივი პროექტი „ჩემი უფლება“, რომლის ფარგლებში არაერთ ახალგაზრდას მიეცემა აქტუალური თემის შესახებ სიუჟეტის მომზადების საშუალება. პროექტის მიზანი ერთი მხრივ დემოკრატიული იდეებისა და ღირებულებების პოპულარიზაცია ახალგაზრდებს შორის, ხოლო მეორე მხრივ ადამიანის უფლებებზე ინფორმაციის ხელმისაწვდომობის გაზრდა. მუნიციპალიტეტებში პროექტის პირველი მონაწილე დავით ჩინჭარაძეა, რომელიც ახლა ჩვენ სტუმარად შემოგვერთდება. დავით, მოგესალმებით. დავით, გამარჯობა. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. ეს თემა, რომელიც მე მომამზადე, ეხება მე-12 კლასს. არის საკმაოდ აქტუალური. მოგეხსენებათ, 10 წლის წინ ჩვენმა მთავრობამ გადაწყვიტა, რომ საქართველოს 11 წლიან სწავლებიდან გადასულიყო 12 წლიან სწავლებაზე. ეს გადაწყვეტილება აქტუალურია დღესაც, რადგან ჩნდება ბევრი კითხვა. რამდენად საჭიროა საერთოდ მე-12 კლასი არსებობდეს და თუ კი არსებობს, რა სასწავლიან ბავშვებს? რამდენად საჭიროა, რომ ბავშვი დადიოდეს ყოველდღიურად და რისი გამოტანა შეუძლია მას სკოლიდან? რა როგორ გადაწყვიტე სიუჟეტის საწყობა, რაზე გაამახვილე ყურადღება და უფრო კონკრეტულად რო ვთქვათ, რა ეხება შენი დღევანდელი სტუმრობა? რადგან სიუჟეტი მინდა და ყოფილიყო მრავალმხრივი, გამოვიკითხე ყველა მხარის აზრი, ეს იყო მასწავლებლები, მოსწავლეები, პედაგოგი და ასევე რა თქმა უნდა მოსწავლეები. რაც შეეხება მოსწავლეების გამოკითხვას, ჩვენ დავინტერესდით ისეთი ხალხის აზრით, ვინც ემზადება კერძოდ რეპეტიტორებთან და ვინც თვლის, რომ საკუთარი ძალებით მომზადება არის შესაძლებელი. მოგეხსენებათ, მე-12 კლასის ერთ-ერთი პრობლემა არის ის, რომ ხშირად ხალხი ემზადება რეპეტიტორებთან იმის განურჩევლად, ფიქრობენ თუ არა ისინი, რომ შეუძლიათ საკუთარი ძალებით გადალახონ ეროვნული პროგრამა. დავით, შენ როგორ ფიქრობ, მე-12 კლასი უნდა იყოს იმის, ესე ვთქვათ, დამხმარე საშუალება, რომ მოსწავლეები მოემზადონ აბიტურიენტობისთვის და უშუალოდ სკოლაში, სწავლის პროცესში ისინი უკვე უნდა იწყებდნენ ალბათ არა რეპეტიტორებთან მომზადებას, არამედ გამოცდებისთვის მზადებას? საინტერესოა, რომ ჩემი აზრით შეიცვალა სიუჟეტის მზადების პროცესში, რადგან მე ერთმნიშვნელოვნად უყურებდი თემას, რადგან ჩემი აზრით მე-12 კლასი არ არის მაინც და მაინც არისო აუცილებელი. თუმცა სიუჟეტის კეთების პროცესში გავეცანი არაერთ დოკუმენტს, ერთ-ერთი ასეთი იყო ბოლონიის შეთანხმება. როდესაც კითხულობთ, რატომ არის საჭირო მე-12 კლასი, მაშინ ჩვენ ესეთი კითხვა გვჩნდება, ვინ დააწესა მე-12 კლასის არსებობა, არსებობს საკითხი. ეს იყო ზუსტად ბოლონიის დეკლარაცია, როგორც ამბობენ. თუმცა სინამდვილეში ბოლონიის დეკლარაცია არ გულისხმობს ადამიანის ან რომელიმე სახელმწიფოს მიერ 12 წლიანი სწავლების შემოღებას. მაგალითად, უკრაინა საქართველოსთან ერთად შეუერთდა ამ შეთანხმებას და დღემდე იქ 11 წლიანი სწავლაა. თუმცა 2018 წლის სექტემბრიდან უკრაინაში 12 წლიან სწავლებაზე გადადიან. ერთ-ერთი მიზეზი, თუ რატომაც საჭირო ზუსტად ფიქსირებული რაოდენობა წლების, არის ის, რომ ევროპის ყველა სასწავლებელში ქართულ ახალგაზრდებს ჰქონდათ თანაბარი უფლებები და ისინი შევიდნენ დამატებითი წლის გამეორების გარეშე. ანუ მაგალითად, თუ კი ქართულმა ახალგაზრდამ დაამთავრა 11 წელი, მას მოუწევდა თქვათ გერმანიაში კიდევ ერთი წელი აიღო და უკვე შემდეგ გაეგრძელებინა უნივერსიტეტში სწავლა. ხოლო თუ კი ქვეყანაში 12 წლიანი სწავლა, მას შეუძლია პირდაპირ გერმანიის უნივერსიტეტში გააგრძელოს ბაკალავრის ხარისხით სწავლა, შემდეგ კი გადავიდეს შემდეგ ხარისხებს. თუმცა ამის მიუხედავად ამ სისტემას ყავს ბევრი მოწინააღმდეგე, ვინაიდან მე-12 კლასი მათ შეფასებით არ არის ეფექტური. მთავარი პრობლემა არის ის, რომ ხალხი დადის რეპეტიტორებთან. ჩდება კითხვა. შესაბამისად, შენ ორი თემა გააერთიანე. ერთი ის, რომ მე-12 კლასი უნდა იყოს თუ არა და არის თუ არა უცლებელი და ამის პარალელურად უკვე დაინტერესდი თუ არა მე-12 კლასი, მაშინ რა ხდება რეპეტიტორების მხრივ. პირველ რიგში საინტერესო იყო თუ რა იყო იმ ხალხის არგუმენტი, ვინც თვლის, რომ მე-12 კლასი არ არის აუცლებელი. აღმოჩნდა, რომ დიდი თემაა საკმაოდ, ეს არის რეპეტიტორობის ინსტიტუტი. ბევრი თვლის, რომ თუ კი მე-12 კლასში საკმარისად არის ყოველი საგნისთვის გამოყოფილი საათები, მათ შორის აბიტურის საათები, ამასაც შევეხეთ სიუჟეტში და გვესაუბრა სკოლის ადმინისტრაცია ამის შესახებ, მოსწავლეები და მასწავლებლებიც, თუ რამდენად ეფექტურია აბიტურის საათები
და ხომარცვლის ისინი დავით უნდა აგვიხსნა რას ნიშნავს აბიტურის საათი დიახ რა თქმა უნდა აბიტურის საათი ეს არის დამატებითი საათი რომელსაც მოსწავლე საკუთარი სურვილით ირჩევს მაგალითად თუ კი მოსწავლე სურს მოემზადოს ისტორიაში ან ინგლისურში მას შეუძლია დამატებით საათი აიღოს კურის განმავლობაში და მოემზადოს სკოლაშივე სკოლის მასწავლებელთან თუ კი თქვათ არ სურს მოსწავლეს ისტორიის ჩაბარება და აბარებს დამატებით საგან ფიზიკას ეს ნიშნავს იმას, რომ ისტორიის აბიტური მას არ ესაჭიროება. დავით, საინტერესოა ეს აბიტურზე, აბიტურის საძერო ვისაუბროთ კონკრეტულად, მოსწავლე ემზადება იმ 4 გამოცდისთვის, რომელიც თქო მე-12 კლასის ბოლოს ექნება თუ ეს აბიტური გაძლევს იმ საშუალებას, რომ ეროვნულ გამოცდებზეც თავისუფლად გაახვიდე და კარგი შედეგებს აფიქსირო. დიახ, აბიტური გათვლილია ეროვნული გამოცდების გადალახვაზე, რადგან საატესტატო გამოცდების სპეციფიკა არის ის, რომ ისინი გულისხმობენ სკოლის მასალას და ყოველ შემთხვევაში ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით საკმარისი უნდა იყოს სკოლის მიერ გამოყოფილი საათები აბიტურის საათების გარეშე, იმისთვის რომ მოსწავლემ გადალახოს საატესტატოს ბარიერი. თუმცა ეროვნულებზე როცა ვსაუბრობთ, ვაწყდებით უფრო დიდ პრობლემას, რადგან ეროვნულებზე მოსამზადებლად ადამიანს როგორც გაირკვა სჭირდება რეპეტიტორები. რეპეტიტორებთან არ ემზადებიან საატესტატო გამოცდების ჩაბარებისთვის, არამედ ძირითადად ეს არის უნარები, ვთქვათ, და ძირითადი საკითხი. დეტალურად ჩვენ ამ ყველაფერს ვნახავთ ჩვენ სიუჟეტში, საინტერესოა, შენი აზრით რას პასუხობს, რომ კითხვას პასუხობს შენი სიუჟეტი, რა უნდა გავიგოთ ჩვენ ისგან. ჩემი აზრით, მთავარი კითხვა, რასაც ეს სიუჟეტი პასუხობს, არის რამდენად ესაჭიროება სინამდვილეში ახალგაზრდას რეპეტიტორები და თუ კი არ ესაჭიროება მას რეპეტიტორი, რა რესურსი არსებობს სკოლაში იმისთვის, რომ მან უკეთ ჩააბაროს ეროვნული განათლება. მგონი ძალიან ბევრი ადამიანისთვის აქტუალური კითხვაა და ძალიან მაინტერესებს, რა გაირკვა ამ სიუჟეტის მომზადების პროცესში. დავით ჩინჭერაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა დავით, ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ვიდეო და დაგიბრუნდებით. ორი წელს საქართველო ბოლონიის შეთანხმების წევრი სახელმწიფო გახდა და ევროპის ერთიან განათლების სისტემას შეუერთდა. 2008 წელს კი საქართველოს განათლების სამინისტროს გადაწყვეტილებით საქართველოს სკოლებში მე-12 კლასი დაამატეს. ეს ნაბიჯი ხარისხის გასართელად მოიმოქმედეს, თუმცა საინტერესოა, რამდენად ამართლებს მე-12 კლასი მოლოდინებს. მე ვემზადები 4 რეპეტიტორთან და გადავწყვიტე ეს იმიტომ, რომ არ მაკმაყოფილებდა სკოლის ცოდნა ეროვნული გამოცდების ჩასაბარებლად. ვთვლი, რომ საატესტატო გამოცდებისათვის ეს ცოდნა საკმარისია, მაგრამ არა მისაღები გამოცდებისათვის. საქმეს, რომელიც უნდა ჩავაბარო საატესტატო გამოცდებისათვის, თავისუფლად დავწდევ სკოლის დონით. მე-12 კლასის მთავარი პრობლემა ალბათ არის ის, რომ სკოლას დაკარგული აქვს ის ფუნქცია, რეალურად რა ფუნქციაც უნდა ჰქონდეს. მეგობრები, თუნდაც უმეტესობა ემზადება რეპეტიტორთან. როცა ვეკითხები, დადიხარ თუ არა სკოლაში, პასუხობენ, იცი რა, არ დავდივარ, იმიტომ რომ მყავს რეპეტიტორი და რატომ უნდა ვიარ. მე-12 კლასი იქნებოდა ფუჭი იმ შემთხვევაში, რომ არ არსებობდეს ეროვნული გამოცდა და არსებობდეს მხოლოდ საატესტატო და საატესტატოს ქულებით ხდებოდა შემდეგ უმაღლეს სასწავლებელში. მე მესმის ალბათ მშობლების იმ ნაწილის, რომლებიც თვლიან, რომ აუცილებლად მოსწავლეები შვილები რეპეტიტორებთან უნდა მივიყვანოთ. არის ამ რეალობას თვალი უნდა გაუსწოროთ და ვერ ვიტყვით, რომ შეიძლება ამის საჭიროება საერთოდ არ არსებობს. თუმცა სკოლის ფარგლებში არსებული აბიტურის საათი აძლევს მოსწავლეებს იმის საშუალებას, მითუმეტეს იმ შემთხვევაში, როცა ერთი ან ორი მოსწავლე ხან ხშირ შემთხვევაში ირჩევს რომელიმე კონკრეტულ საგანს დაესწროს, ფაქტობრივად ეს გამოდის ინფორმატით სწავლება, რა ფორმატსაც მაგალითად რეპეტიტორები სთავაზობენ სახლში. საატესტატო გამოცდაზე მე შემიძლია მთელი პასუხისმგებლობით თქვა, რომ მოსწავლეები, რომლებიც მუშაობენ, რომლებიც სწავლობენ, აბსოლუტურად საკმარისია საატესტატო გამოცდისათვის აი საგაკვეთილო პროცესში მიღებული ცოდნა. აი გამოცდისათვის ვერ ვიტყვი მაგას, რომ საკმარისია 45 წუთის განმავლობაში მიღებული, იმიტომ რომ ყველა ცოდნა, რასაც ჩვენ სასკოლო სკოლის განმავლობაში ვაძლევთ ბავშვებს და ვაწვდით ბავშვებს, შემდგომ მაინც აუცილებელია ამ ცოდნის ორგანიზება. რეპეტიტორის ინსტიტუტი მაინც იარსებებს, იმიტომ რომ ყველა მოსწავლე არის ინდივიდუალური. როგორც ხედავთ, მე-12 კლასელები იმყოფებიან გაკვეთილზე. საინტერესოა, რას ფიქრობენ ისინი მე-12 კლასის არსებობასა და მის მიერ გათვალისწინებულ მასალას.
ჩემს მოთხოვნებს პირადად აკმაყოფილებს, იმიტომ რომ ანუ ყველანაირი საშუალება არის იმის, რომ თუ გინდა სწავლა, ისწავლე. ჩემთვის არ აკმაყოფილებს, იმიტომ რომ აქ ვერ ვღებულობ ისეთ განათლებას, რომ ანუ არ წავიდე და არ ვიმესადინო სხვაგან. შესაბამისად მიწევს ძალიან დატვირთვა და მივდივარ და ვემზადები ყველასაგანში და აქ მივდივარ და თითქმის დავდივარ ტყულა. Მეკარგება დრო. თითქმის ყველაფერში ვემზადები, იმიტომ რომ მაინც ვფიქრობ, რომ სკოლა საკმარისი არა იმისთვის, რომ მიიღო უმაღლესი განათლება. ვცდილობ, რომ ჩემი ძალები ჩავაბარო, გამოდდებ. ამდენად რთულია, როდესაც არავისთან არ დადიხარ და შენით ემზადებ. ანუ თუ მოინდომებ და თელ ძალის ხმევას ჩადებ, ვფიქრობ, რომ შეძლებ გამოცდების ჩაბარებას. ფენას ფიქრობთ, მოგწონთ მე-12 კლასი? ძალიან უწევს, ხო, დავამატებდი ზოგადი უნარების აკვეთილებს. ჩემი ასეთ რეპეტიტორთან მაინც დამოემზადოთ, იმიტომ რომ არ არის სკოლაში ისეთი სწავლა, რომ არ დაგჭირდეს დახმარება. უმეტესწილად საატესტატოს გამოცდებისთვის სკოლაში მაძლევენ იმდენ ცოდნას, რომ ეს ამ ცოდნით შევძლო მე-12 კლასის გამოსაშვები გამოცდების ჩაბარება, თუმცა ჩემი აზრით ეროვნული გამოცდებისთვის არის საკმარისია ეს 4 გაკვეთილი, რომელიც სკოლაში გვიტარდება. რეპეტიტორთან ვემზადები, იმიტომ რომ როგორც ყველა მე-12 კლასელი სკოლაში იმდენად არ არის დაუშვათ სწავლის პროცესი გახანგრძლივებული, რომ გამოცდებზე შევძლოთ მაქსიმალური შედეგის მიღება. არის თუ არა საჭირო რეპეტიტორობის ინსტიტუტი? Ну, რაც შეეხება რეპეტიტორობის ინსტიტუტის არსებობას, ეს მოგეხსენებათ, რომ კაცობრიობის არსებობის ისტორიაში სწავლების პირვანდელი ფორმა არის, ანუ ამდენად ამ პრაქტიკასთან დაპირისპირება ცოტა არასწორად მიმეჩნი. ყველა ადამიანმა თავად უნდა განსაზღვროს, რა არის მისთვის უმჯობესი. მოდი რა ვთქვათ, რა გულწრფელად, რომ სკოლა არ გვაქვს. აი, ძირითადად სკოლაში თუ რაიმე ხდება, რაღაც გარკვეული ადამიანების კერძო ინიციატივების ხარჯზე და ეს არ არის სისტემურად გამართული მთელი. მე-12 კლასი ახლა იქცა, გამოდის, რომ მოსამზადებელ პერიოდად ეროვნული გამოცდებისთვის. პედაგოგიკა დგას ერთი ძალიან დიდი დილემის წინაშე, რომ ის ცოდნა, რაც დღეს კაცობრიობას აქვს დაგროვილი, მეცნიერებაში ამისი გადაცემა ხო უნდა ხდებოდეს არა სკოლაში, ხო, ანუ სასტარტო პოზიციაზე მაინც. და ევროპაში ფიქრობენ იმაზე, რომ როგორ უნდა შეამჭიდროვონ ისე, რომ ფაქტობრივად 12 წელი ამას არ ყოფნის. ერთ-ერთი რაც ასე ვთქვათ, გარდა იმისა, რომ სისტემა არის მოსაწესრიგებელი, გარდა იმისა, რომ პროგრამებია დასახვეწი, გარდა იმისა, რომ სახელმძღვანელოებია მოსაწესრიგებელი, გონია, რომ ნომერ პირველი პრობლემა კვალიფიციური პედაგოგი. სწავლის დონე საკმაოდ კარგი არის. გასულ წლებთან შედარებით სკოლის სასწავლო სისტემა ძალიან დაიხვეწა და მართლა ძალიან კარგი არის. უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ როცა მაღალ ქულებზია საუბარი და გინდა რომ მაქსიმუმს მიაღწიოს შენმა შვილმა, აუცილებლად საჭიროა რეპეტიტორთან მისვლა. არის რაღაცა საკითხები, რომელშიც აუცილებლად გვჭირდება კერძო რეპეტიტორების ჩარევა. თუნდაც ზოგადი უნარების გამოცდაზე. სკოლა ნამდვილად ვერ მიცემს ზოგად უნარებში აი ისეთ მაღალი განათლების დონეს, რომ მთლიანად ჩემი კუთხით ჩემთვის სასურველ შედეგს მიაღწიოს ჩემმა შვილმა. მოემზადება სათანადო დონეზე თუ ბევრს იმუშავებს, მაგრამ ვფიქრობ, რომ მხოლოდ გადამლახავ ქულებზე და რაღაც ცოტა კარგზე. კიდევ ერთხელ ვივიორებ, როცა მაღალი ქულები გჭირდება, ჩემი აზრით აუცილებლად ბავშვმა რეპეტიტორს უნდა მიმართოს. ეს ყველა მშობლის უფლება, ვის როგორ. ჩემი გადასახედიდან მე ვფიქრობ, რომ უნდა მოემზადოს. უმრავლესობას მიაჩნია, რომ მე-12 კლასი ფორმალურად მაინც საჭიროა. თუმცა ის ვერ ამზადებს მოსწავლეებს სათანადოდ, რათა მათ ეროვნული გამოცდების ბარიერი გადალახონ ან სასურველი ქულა მიიღონ. ზუსტად ამიტომ რეპეტიტორთა ინსტიტუტი არსებობდა, ახლაც არსებობს და სავარაუდოდ უახლოეს მომავალშიც იარსებებს.